Ce șirdeba, kinos da cu kinos zogadat, am epoca și da cu îndebareba. Ii ramdena ce s-a zlebelia, s-a irtot, tres, scausirem, ce hoară, ori scoat sapcea, ta cauși și hoară, ce hoară, ta ramdena ce s-a zlebelia, da i cu îndebareba, kinos da cu îndebareba. Kinos, olaze, se ti adule da sa cu îndebarebelia, imit omrom, ovul twis, ai Nicolozi Stroidan, mocolebul Nicol, kido, da i-ți hotuara, ai camu vida tuara, da, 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 Kinos, ძალიან დიდი გავლენა აქვს, რატო ახლა? Არის მზა პროდუქტი, ეს არ არის თქვა ციგნი, რომელიც უნდა დაждდეს, აი კითხო შენ თვითონ წარმოიდგინე ინტერპრეტაცია. Ანუ მასიურად მალე მყისიერა წდება ბევრ ადამიანს. Ამიტომ კინოსი პროპაგანდა, ცდუნება ყველასა აქვს, მათ შორის ჰოლივუდიც კი, რომელიც აბსოლუტურად დამოუკიდებელია და იქ არანაირი ბუში და ობამა და ბაიდენი არ რეკავს, რომ ერთი გადაიღეთ ჩემი შვილი ჯოანა კინოში, ხო, ესეთი რაღაცები არ ხდება. Მაინც არის პროამერიკული, ამერიკული კინო, ხო? Აი რაღაც ბლოკბასტერს რო ხედავს, შეიძლება მესამე გალაქტიკაში უცებ ამერიკული დროშა ჩაარჭოს კინოს გმირმა, იმიტომ რომ რაღაცა ის ამერიკული ის აქვს რა, თავისი ქვეყნის პროპაგანდას ეწევა. Da, ისედაც ვერაც ხდები. Ჩვენც რო ლაპარაკობთ რაღაცის პროპაგანდას ვახდენთ ამით, თუნდაც კარგი აზრის, თუნდაც სულის. Მაგრამ ამ შემთხვევაში მე მინდა ვთქვა, რომ ციტირების ველიდან უნდა გამოვიდეთ. Ეს ძალიან რთულია. Აი ოცნების უნებლია ციტირების ინდექსში ვართ. Და ძალიან ეფექტურად ახორციელებენ ხშირად ბოდიში შეგაწყვეტილი უკაცრავად კეთილი. Ძალიან ეფექტურად გვითრებენ ხოლმე ამ ციტირების რეჟიმში. Მათ ეს უნდათ. Რომ ჩვენ ვილაპარაკოთ ისევ და ისევ, თქვათ, უმცირესობების უბნებებზე, რასაც ისედაც ვილაპარაკობთ. Მაგრამ არა იმ დროს, როდესაც ეს უნდა ირაკლი კობახიძეს. Თუ ამით ის კაპიტალიზდება. Ვიმეორებ, მას უნდა რომ იყოს სამართლო. Აქვს გამოცდილება, რომ რამდენი ქვეყანაში ან სასამართლოს რეფორმაზე იწყება ლაპარაკი, ან ქვეყანა იღუპება, წყალდიდობა, სტატუსის არმოცემა, ესენი მოდიან თავის დედა ერთი, დედა ორით. Აი ეგრევე გამჩაფეების ქორწილი, აი ამ თემის შემოდი. Რო დავუბრუნდე კინო ჩემთვის ცოტა უცნაურია რაღაც პათოსი, რომელიც დღევანდელი ჩვენი კინოცენტრის ზოგიერთი თანამშრომლისგან ისმის ხოლმე, რომ თქვა არ ეგონათ ასეთი რაღაცა. კინოს რეჟისორი და მწერალი არის პროფესია, რომელიც ხედავს იმას, რასაც ვერ ხედავენ სხვები. Და ხედავს გაცილებით ადრე, ვიდრე ურემი რომ გადაბრუნდება. Ურემის გადაბრუნებამდე დამნახავი არის მწერალი და რეჟისორი. ამიტომ თუნდაც ის, რომ შარშა რა ამბავი ატეხე სალომე ჯაშის ფილმზე, რომელიც ნანახიც არ ჰქონდა, თუ არაფერი არ გადაღებულა ბოლო 10 წელიწადში კი არა, საერთოდ ბოლო დროს, რაც ქართული კინო დამოუკიდებელი გახდა. ისეთი სიმძაბრის თვითონ ფილმი, ძალიან ბევრი კარგი ფილმი გამოვიდა, ზოგი საშუალო და ზოგი სუსტი, მაგრამ ასეთი ფილმი, რო ხა პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის მართველობას ემუქრებოდა, ასეთი ფილმი არ გვაქვს ჩვენ. Თუმცა აი აქედან დაიწყო, მე მგონი ეს განსაკუთრებული შეტევა, ხო, აი ამ ფილმის შემდეგ. ხო, არა, იმ ფილმემდეც იყო კინოცენტრში. ბოლოს მე მაგათად გამიკვირდა 2013-ში ნანა ჯანელიძემ ჟიურის წევრად დამიძახა სცენარების იმაში და ცოტა კი გამიკვირდა, იმიტომ რომ უკვე მოსულები იყვნენ კონცერტზე და ვიფიქრე, რომ ესე იგი, ნუ კინოს არ ერჩენდო. წესით კინოს უნდა ერჩოდე. Როცა აპირებ, რომ ქვეყანა გაარუსო, რასაც ივანიშვილი აპირებდა, ეგეც, მაგრამ მერე ქართული კინო ახერხებდა კარგი მენეჯერების დამსახურებით, საკუთარი წარმატების ნიჭიერებს ასე შემდეგ და მაგრამ პოლ ეს ქართული სენი და არა მარტო ქართული, სა რუსების შემოღებული ნარატივი, რომ პოლიტიკაზე არაფერს ხმას, აპოლიტიკური გამიჯნული ვარ, ამპროს მოდის, თვითონ მოდის მერე ავტოკრატია შენთან სტუდიაში, მაინც შემოდის და ჯერ გადაგიყენებს გაგაჩხეიძეს, ვერ სალომე ჯაშის ფილმს დაბლოკავს, იქ კინოსტუდიის მას წაგართმევს და მერე რა თქმა უნდა, ხა მაინდამაინც ბაჩოოდიშ არის, ხო არ უნდა დაინახო რომ იხვდე რა ხდება, ხო? Და გასაგები, ხა მათი საყვედური კი არ მე უბრალოდ რას ვამ, ვიცი რა გამოსავალი არსებობს ახლა აქედან. Მე მგონი ბაჩოოდიშ არის რომ გაუშვან სიტყვაზე, შეიძლება მე გური სულთანიშვილი მივიდეს იქანშალ, ანუ არ აქვს მნიშვნელობა, ეხლა კინო რადგან გადაწყვიტეს რომ იყოს დაცენზურებული, კინო იქნება დაცენზურებული. ამიტომ ჩვენ კინემატოგრაფისტებს ხო აქვე ჩანართის სახით ვიტყვი რომ ნერვიულობდნენ რომ ჩცდს აფინანსებსო კინოცენტრიო და სასტრაფოდ გავრცელეთ რომ არაფინანსებსო და არაფინანსებდა, ნამდვილად ჩცდს ეტყობოდა კიდევაც რომ არანაირი სახელმწიფო ფული იქ არ იხარჯებოდა. Და ხო და რო დაუბრუნდა ერთი გამოსავალი რა არის? აკაკი ბაქრაძეს აქვს ძალიან კარგი წიგნი 13 წელი კინოში და იქ აღწერს რედაქტორად რომ მუშაობდა, როგორ უმკლავდებოდა უვიცების, მაშინდელი თეატრულ კიანები
ebis da bacio odișari ebis cenzuras. Da rogor stilob, da ro imoțemulobași romlăși cenzura arsebob, da met naklebat gasul iho, argi scenarii, argi filmi, da zustat i-a zanul cu adigeba, așa poate scherhe, bicetia, am epocașe. Iți se kithoaie, odresul sartu da mere verube davden magalitat Akaki Bakradze saks zalien kargi epizodi rom Pashiachukis gadaghebis mere ver utkhres cenzurs ro gamatsanito katso Akaki Tseleteli ra kargi is qopilao katsio da ver utkhres ro Akaki Tseleteli mqdaria amasats ver bedavden da am droshi dabruneba ratkoman ara relevanturia 21 saukunia da kino tavisufali unda ikos magram radgan ar kher khteba es an unda gaviazrot ro kinots ari globaluri kotsobis natsili da qelam ertat es khelisufleba unda gaushvat intro marto erti adam Mie nis gashua, vite ca este problema arguardeba. Armoguardeba, ca inocentri, schvaro, da, nici non. Mai nis dar ceva, kinos, steac, ulukien, da, kuendeba, rebas, kinos, mai nis ce etsteba. Interes muzeume vze chanda, iulon ga goșite se rogorec ceo de nama ze chanda, rogor panta putit ca amu ar zbere lui se tot. Sunt ca da, ies lozumbi, kinos, saptheși, aut, beur, speros, esadageba. E kuehana saptheși. Da, ce sa ba mi se troca kuehana ari saptheși, kinos, ratkma, unda ari saptheși. Da, ta neseni, ho camuac, ha de sra sapireben. Ap irebena ai ert magalitul bodiși ca migțul, dar mara ai mindea tkoa ruse ciro gorhte bodeis magalitat. Me roca randeni metris in gavigero Stalin es regizorii ahla iko zeg festivali zeg ro iko iko chamusuli Stalini sikudilis regizorii Ianuchi chamusuli iko da ais filmi rusetchi ro agzales tkviro esegi eseni ukve sadarian ro Stalin ze romelis Putinits ki ar ari gasagebi kha Putin ze khumroba ar sheileba gaviget autokratia mara Stalin ze ar sheileba sitsili საბჭოთა კინოს ვუახლოვდები ჩვენ, ასენი აპირებენ გადაიღონ ერეკლეზე რაღაც ფილმი, რომელიც განა ერეკლეზე ფილმი არ უნდა გადაიღო, მაგრამ აი თეატრულკიანის გემოვნებით გადაღებული ფილმი როგორი იქნება, ხო წარმოგიდგენიათ? ანუ ჯერ ახდება, პლუს ყველაზე მთავარი რო არ გამორჩეს, ერთსაც ვიტყვი და ამაზე მე თუ მექნება კიდე საშუალება დავამატებ რა არის გამოსავალი. ჩვენ გვაქვს ორი გზა, საერთოდ ქართულ კინოს მე ყოველთვის მომხრე ვიყავი, რომ კულტურის სამინისტრო არ იყოს, იმიტომ რომ ყოველთვის ასეთი რაღაც ხდება. მე ვიღაც მოვა მინისტრი და იმ მინისტრის ხოშზე დადის მე მთელი კულტურა. ერთი გზა არის ამერიკული, სადაც ფონდები აფინანსებს თქვათ არტ კინოს, იმას ვინც თავის შემოსავალს ვერ ამოიღებს და აბსოლუტურად დამოუკიდებელია სახელმწიფოზე არ არის მიბუნება. ჩვენ ეს არ გამოგვადგება, იმიტომ რომ ვართ ღარიბული ეს ღარიბი ქვეყანა და მეორე არის ევროპული გზა და ჩემთვის ყველაზე კარგი მაგალითი მაგალითად არის რუმინული კინო, რომელსაც საფრანგეთი ეხმარებოდა, რომელსაც ძალიან კარგი კულტურის მინისტრი ყავდა ლუჩიენ პინტილე, დღეს მასზე ვილაპარაკებდა, აი რუმინულ კინოს დაეტყო. Rom დაიხარჯა სწორად იქ ფული და ნიჭიერმა ხალხმა ნიჭიერ დაფინანსება მიიღო. Კინო არ გამოდის დაფინანსების გარშე. Ეს არ არის წიგნი, რომ ლაშა ბუღაძეს დაჯდეს და დაწეროს და სუ თუ არავინ არ დაუბეჭდას, მეგობრებმა გადავწეროთ ან დავასკანეროთ, ხო? Კინო არის კოლექტიური შრომა, რომელიც ჯდება ძვირი, მაგრამ ეს ქვეყნის პრესტიჟია. Ეს არის სათქმელი, ეს არის ცნობიერების მეტნაკლებად შეცვლა თუ ეს კარგი გამოვა და რა თქმა უნდა, აქ არც ეს მოდელი გამოგვადგება, რაც ახლა გვაქვს და არც ის, რომ აბსოლუტურად მიუშვა და საერთოდ არ კონდეს დაფინანსება, ხო? Მაგრამ კიდე რა არის მთავარი, აი ხალხი ამბობს, რომ იქ მუშაობს და სამსახურის გარეშე დარჩება. თეატრულ ოკეანისთვის ეს არის კიდევ ერთი ინსტრუმენტი, რომ კინოცენტრის თანამშრომლებმა არ დაალაიქონ და არ დაწერონ მთავრობის მაკრიტიკებელი სტატუსები. არ გავიდნენ აქციაზე, რომელიც იყო რუსული კანონის წინააღმდეგ. ისინი დღეს ისჯებიან თავისი რაღაცნაირი პოლიტიკური პოზიციის გამო, რომ მაგალითად დასავლეთის მხარდამჭერია, ხო შეიძლება? ანუ საჯარო სამსახურს აკონტროლებ მათ შორის იმით, მარტო იმიტომ კი არ გინდა ეს ODR-ი ჩასმული კინოცენტრში, რომ თავისი ის რაღაც კინო გადაიღონ, ბიზნეს რომ მოეწონებ. ბიზნესზე კინოზე ჯერ გვაქვს დრო და იმედია 24-ში ეგ ამბავი დამთავრდება. მაგრამ ისედაც ფიქრები უკონტროლო ადამიანს. Ხო, მე არ ვიცი მაგალითად როგორ უნდა მოახერხო, მართლა ხა აკაკი ბაქრაძეს ვიხუმრე, ისე ვერ მოახერხებ, მაგრამ იქაც რატო უნდა დაიხარჯოს უდიდესი ენერგია იმაში, რომ მოატყუო ბაჩა ოდიშარი და გააპარო რამე კარგი ფილმი? მართლა 21 საუკუნეა გარეთ, ხო? ხალხი ტელეფონით ადგება და გადაიღებს იმ ფილმს.